როდესაც მოდელების და ფოტოგრაფების სამყაროზე ვფიქრობთ, ჩვეულებრივ ამის მსგავს რამეს წარმოვიდგენთ. თუმცა კორონავირუსმა ჩვენი ცხოვრების და მუშაობის წესი შეცვალა და აუცილებლობის გამო ფოტოგრაფები ახლა ასე აკეთებენ. ყველაზე მაღალი გარჩევადობის მქონე პროგრამა FaceTime-ის მეშვეობით ფოტოგრაფები მანძილის და იზოლაციის დაცვით მობილური ტელეფონის და კომპიუტერის წყალობით მთელ მსოფლიოში მუშაობენ. მუშაობის ასეთი უჩვეულო მოდელი პირველად იტალიელმა ფოტოგრაფმა სტეფანო მანჩინელიმ დანერგა. ფოტოგრაფობა მხოლოდ ღილაკზე თითის დაჭერა ან პარამეტრების დაყენება არ არის. ეს ასევე მომენტის დაჭერის მცდელობაცაა. როდესაც კომპიუტერის ეკრანის გამოსახულებას იწერ, აშკარაა, რომ გარკვეული შეზღუდვები გაქვს. ძალიან უნდა გაგიმართლოს. სინამდვილეში ძალიან ხშირად ეკრანის 100-150 გამოსახულებას ვიწერ და მერე ერთ შევარჩევ, რომელიც გამოდგება. მუშაობის ასეთმა სტილმა ფოტოგრაფების პოლარიზება გამოიწვია. ეს ფოტოგრაფია არ არის. განსხვავებული მიდგომები არსებობს. ამას ბევრი სიძნელი ახლავს. ფიზიკურად ადგილზე ყოფნის გარეშე მოდელის პოზირება იგივე არ არის, როგორც ჩვეულებრივ ხდება. განსაკუთრებით კი იმიტომ, რომ მოდელს კამერის მოძრაობის ისეთივე საშუალება არ აქვს, როგორც პროფესიონალს ეხმებოდა. FaceTime-ში გამოსახულება ყოველთვის დაყოვნებით იწერება. კლასიკური გადაღებისთვის დამახასიათებელი მომენტალური აღბეჭდვა არ ხდება, ამიტომ მოდელმა პოზაში მეტხანს გაჩერება უნდა შეძლოს. პოზაში დიდხანს დარჩენის გამო წელის და კისრის ტკივილი მქონდა. პრობლემები ყოველთვის საერთოა, მაგრამ ვალენტინას каранტინის პერიოდში დამატებითი დროის ქონა მოსწონს. COVID-19 ისეთ შესაძლებლობებს გვაძლევს, რაც ცხოვრების სწრაფად გარბენის გამო ნამდვილად არ გვექნებოდა. პანდემიამ ფოტოგრაფებს კამერით ხელში გადაღების საშუალება წაართვა, მაგრამ მანჩინელი ამბობს, რომ ახლა თავის კოლეგებს მეტს ესაუბრება და უკეთ გაცნობის საშუალება ეძლევა. გიამელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.